Napoli მქულები დაკარგა. Garcia's pretenziebi. Leonardo Bonucci's ხუმრობა ხვიჩა კვარაცხელიაზე. Კვარაცხელიას საუკეთესო მომენტები. ვისაკებს Ajax-ის მწვრთნელი და გოჩოლეიშვილის პირველი კომენტარი Barcelona-სთან წარმატების შემდეგ. Ამ და სხვა სიახლეებისთვის უყურე ვიდეოს ბოლომდე. Დავიწყოთ ნეაპოლიდან, სადაც ერთი შეხედვით ფავორიტმა ჩემპიონმა Union Berlin-თან ჩემპიონთა ლიგის ჯგუფურ ეტაპზე ქულები დაკარგა. შეხვედრა 1-1 დამთავრდა. Kvaratskhelias ორი განსხვავებული ტაიმი გამოუვიდა. Შესვენებამდე არც თუ შთამბეჭდავად მოთამაშე ქართველი შემტევი განსაკუთრებით თამაშის მიცულს გააქტიურდა. Ფრიანობაში კვარამ კარისკენ 5 ჯერ დაარტყა. ბურთი კარისკენ მხოლოდ 2 ჯერ წავიდა. ხუჩას ჰქონდა 4 მნიშვნელოვანი პასი და 8-დან 6 წარმატებული დრიბლინგი. უნდა აღინიშნოს, რომ თანაგუნდელები ქართველს პასებით დიდად არ ტვირთავდნენ. ამ პირობების მიხედვით კი ვერ ვიტყვით, რომ ქართველს ძალიან ცუდი თამაში ჰქონდა. Napoli's მთავარმა მწვრთნელმა Rudi Garcia-მ კი Union Berlin-თან გამართულ შეხვედრაზე უკვე ისაუბრა და გუნდის მიერ გამოუყენებელი მომენტები გამოყო. აღსანიშნავია, რომ Napoli's ფეხბურთელებს მომენტები ნამდვილად ჰქონდათ, მათ შორის Kvaratskhelias. აქვე გეტყვით, რომ Napoli's ამ სეზონში ლიგაზე საშინაო შეხვედრა არ მოუგია და არც Serie A-ში გამოირჩევა საშინაო შეხვედრებში გამარჯვებით. Napoli-მ 7 შეხვედრიდან მხოლოდ 2-ის მოგება შეძლო. Garcia's კომენტარის მოსმენამდე კი დამეხმარე, ერთად გავაუმჯობესოთ წინა შედეგები. დალაიქე ვიდეო და გამოიწერე არხი. არხის გამოწერით არ გამოტოვებ შემდეგ სიახლეებს და მე დამატებით მოტივაციას მომცემ. მადლობა თუ ახლა შენი აქტიურობით დამატებითი მოტივაცია მომეცი. Yes, per bene, anche გუნდს მხოლოდ ერთ რამეში შემიძლია ვუსაუბრო და ეს კონტრშეტევაზე გაშვებული გოლია. ბევრი მომენტი შევქმნით და მეორე გოლის გატანა გვმართებდა, რომ შეხვედრა მოგვეგო. ეს მხოლოდ ერთი მომენტი იყო, როცა უკეთეს პოზიციაზე მყოფი მოთამაშე გვყავდა და გუნდმა დარტყმა გადაწყვიტა. შედეგით იმედგაცრუებული ვარ, რადგან მოგება შეგვეცლო და ამას ვიმსახურებდით კიდეც. მომენტები გქონდა, მაგრამ მეტოქე გუნდის მეკარემ რამდენიმე დარტყმა მოიგერია. ვიცით, რომ უნიონი მებრძოლი გუნდია და არასდროს ნებდება, მაგრამ მეორე ბურთის გატანა გვმართებდა. შეხვედრა უნდა მოგვეგო. პრობლემა საშინაო შეხვედრებში, იმედი მაქვს, რომ ეს დამთხოვაა და შეიძლება მალე უნდა მოვიგოთ. ამის საშუალება კვირას ემპოლისთან გვექნება. არც ერთი შეხვედრა არ არის მარტივი მოსაგები. ჩვენ ჩემპიონატში მოგებათა სერია უნდა გავაგრძელოთ. დღეს ბოლო პასსა და დამაგვირგვინებელ ფაზაში პრობლემები გქონდა. გუნდს ვერაფერს უსაყვედურებ. ამ მიმართულებით მუშაობას გავაგრძელებ. რაც შეეხება ოსიმენს, კვირას არ იქნება, თუმცა მუშაობს, რომ ატალანტასთან შეხვედრისთვის დაბრუნდეს. რაც შეეხება მადრიდს, იქ ქულების მოსაპოვებლად წავალთ. აქ მათ წინააღმდეგ ჩატარებულ შეხვედრაში ვაჩვენეთ, რომ რეალის დონეზე თამაში შეგვიძლია. Თამაშის შემდეგ ასევე კომენტარი გააკეთა უნიონის მსოფლმა ლეონარდო ბონუჩიმ. მან ხუჩა კვარაცხელიაზე იხუმრა, რომელმაც რამდენიმე მცდელობის მიუხედავად გატანა ვერ მოახერხა. ეს მნიშვნელოვანი მომენტია, რომელიც იმედი გვაქვს ჩვენთვის გარდამტეხი გახდება. განსაკუთრებით ფსიქოლოგიური კუთხით იმ რთულ პერიოდში, რომელშიც აღმოჩნდით. კვარაცხელიამ მშვენიერი შეხვედრა ჩაატარა. ის ყოველთვის წნეხის ქვეშ გამყოფებს, როდესაც შენს წინააღმდეგ მოიწევს. რამდენიმე ეპიზოდში მას ნაპოლისთვის უკეთესადაც შეეძლო მოქმედება, მაგრამ ჩვენთვის კარგად ითამაშა. შეგახსენებთ, რომ ნაპოლის 7 გულ აქვს და ჩემპიონთა ლიგაზე მომდევნო თამაშს 30 ნოემბერს სტუმრად მადრიდის რეალთან ჩაატარებს. იქამდე კი სერიაში ემპოლის და ატალანტას დაუპირისპირდება. ახლა კი შეგახსენებთ, რომ ჩემპიონთა ლიგის ჯგუფური ეტაპის მეოთხე ტურში ქართველების შახტარის საკუთარ მოედანზე ბარსელონას დაუპირისპირდა და მინიმალური სხვაობით 1-0 დაამარცხა. ბარსელონას კარში საგოლე გადაცემის ავტორი კი გიორგი გოჩოლეიშვილი იყო. შეხვედრის დასრულების შემდეგ ქართველმა ფეხბურთელმა ქართულ სპორტულ სააგენტო TST Sport-თან ექსკლუზიური ინტერვიუში განული შეხვედრა შეაფასა და მიღებულ ემოციებზე ისაუბრა. ძალიან დაძაბული თამაში იყო. პირველად დავიწყე სასტარტოში ჩემპიონთა ლიგაზე. თავიდან რთულად დავიწყე, მაგრამ ნენილა ჩემი თავი ვიგრძენი და ძალიან გახარებული ვარ ემოციების ფეშვა, რომ პირველი ასისტი გავაკეთე ჩემპიონთა ლიგაზე. ჩემპიონთა ლიგაზე თამაში ჩემი ოცნება იყო და როდესაც ესეთ მატჩს ატარებ, აი რა მასისტერა ჩავაწოდე და გოლი რო გავიდა, ძალიან გამიხარდა და რა თქმა უნდა ყველა გახარებული ვიყო. აფერე ამ ჩაოლებული ფეგურტის მომენტი არის. თამაში ფიმისტვის რო წინაწინ წავიდე და უფრო მეც გავაკეთე ფიმისტვის რო შახტართან ერთად დიდი წარმატება მივაღწიო და ჩემი კარიერა წინაწინ უფრო დაწავიდეს. ფელიქსთან უფრო გამიჭირდა, ამიტომ უფრო მოდიოდა მოტყუებაზე. ფერანი ცოტა პასი თამაშობდა, ნუ ფელიქსი თან ცოტა დაღლილი ვიყავი, ის დასვენებული იყო და რა თქმა უნდა გამიჭირდა. ცოტა გონებით თამაშობდი, ყველაფერს ვაკეთებდი იმისთვის, რომ გამოვსვლა ყველაფერი და ესეც გამოვიდა, რომ ერთის ნებით ყველაფერი კარგად, ყველაფერმა კარგად ჩაიარა, კარგი თამაში გამოვიდა და
ველოდებით შემდეგ თამაშებს. ნაკრების თამაშები რა თქმა უნდა სულ დაძაბული თამაშია, იმიტომ რომ საქართველოს ნაკრები არის. იმედი არის მოხდები განაცხადში და უკვე საქართველოს სახელს გავიტან ბოლო. ახლა კი ერთი არც თუ ისე დამაიმედებელი ინფორმაცია გიორგი მიქაუდაძის ფანებისთვის. შეგახსენებთ, რომ აიაქსი მომდევნო შეხვედრას ევროპა ლიგაზე ბრაიტონის წინააღმდეგ გამართავს. აიაქსის მთავარმა მწვრთნელმა შეხვედრამდე პრესკონფერენცია გამართა, სადაც მართალია გიორგი მიქაუდაძეზე არ უსაუბრია, მაგრამ ბრაიან ბობი შეაქო, რაც პირადად ჩემთვის ძალიან უცნაურია. და არა მარტო ჩემთვის. ნიდერლანდელი ჟურნალისტების ნაწილი ფიქრობს, რომ ახალი მწვრთნელის შემდეგ გუნდში ბევრი არაფერი შეცვლილა. მათი ეს აზრი კი სწორედ მიქაუდაძის გამოუყენებლობით არსებობს. ბრაიან ბობი ახალგაზრდა ბიჭია, რომელიც შესანიშნავად თამაშობს. მან ფიზიკური კონდიციების მხრივ ძალიან მოუმატა და მეტოქეზე სერიოზულ პრესინგს ახორციელებს. ის მხოლოდ 21 წლისაა და დიდი პროგრესის მიღწევა შეუძლია. კარგი თავდამსხმელია, მაგრამ აქვს უნარი უკეთესი გახდეს. მისი და აკპომის დუელი საინტერესოდ მიმაჩნია. ახლა კი დაუბრუნდეთ იტალიას და გთავაზობთ ხუმრობა კვარაცხელიას ყველა მომენტს უნიონის წინააღმდეგ. მანამდე კი, თუ მოგეწონა ვიდეო, დალაიქე და გამოიწერე არხი, რომ არ გამოგჩეს შემდგომი ვიდეოები. და ეს არის კრისტალბეთ ეროვნული ლიგის თამაშებს და უგულშემატკივრე ქართულ ფეხბურთს.